აუ რაც რა გლეხურად. ერთი საქონელი წაეს. ბევრი არა. საქონელი არა, ფუტკარი უფრო. ცოტა, ხო, ცოტა. რამდენი? წელს ავედი ცოტა რა ერთი 10-12 ოჯახზე და ისე მყავდა და დამინელდა მერე და ცოტა ეხლა ცოტა მოამრავდა. 4 ცალი კიდე 4 გზი და რაგვარი მზადი? აფსიაურები ვარ. აფსიაურები. დავზამდით ბავშვი. აქეთ გუდამაყრისკენ მოგზავნებით ეხლა, ხო? ნუ გამოვიარეთ იქ დასანავში. ვარ ორი დღე და გამოვიარე. ერთი გუდამაყარში ყავს მამალო გიორგი არის ციკლაური. გუშინ იყო ჩვენთან პატარა რაღაც იმასაც ფუტკარი ყავს რა. იმან კი თქვა რომ არის რომ ილია მეორე უნდა ფასანაურში შეხვედრა უნდა მოვიდეს. ხო, წავალ. აბა დავოცვილი იყავი და გაიხარეთ. აბა ბოდიში გიხდით რომ.